Dezinformatsia koronavirusis garshemo msoplio gamoçova, magram romel mits daijereb es imazea damokidebuli satsxovrob. Viruze dezinformatsias gaerom infodemia shearkva. Msoplio jandatsvis organizatsia ki ambobs rom infodemia planetis mosakhleobistvis viruze aranakleb sashishia. Მე ვარ ჟურნალისტი ეკა ქადაგიშვილი და Movement Edu-სთვის გიამბობთ პანდემიისას დეზინფორმაციის შესახებ. Infodemia-ის წინააღმდეგ ბრძოლის მთავარი იარაღი სახელმწიფოს მხრიდან მოსახლეობისთვის მუდმივ რეჟიმში სიმართლის თქმა. Ინფორმაციული შიმშილი ხალხს ათასგვარ კონსპირაციას აჯერებს. Მაგალითისთვის ესენია ყველაზე მეტად გავრცელებული მითები. Რომ ხურმა და ნიორი კორონავირუს კლავს. Პირბადეს ადამიანის ნახშირორჟანგით ინტოქსიკაცია შეუძლია. Თერმოსკრინინგი მავნე გამოსხივებას გამოყოფს და ჯანმრთელობისთვის საზიანოა. Ეს ხათი კაცობრიობას ვირუსისგან იცავს და ინტერნეტში წმინდა კორონა შეერქვა. Და ბოლოს გავიხსენოთ ყველა დროის კონსპირაცია ბანანი, რომელსაც რა არ დააბრალეს, ჯერ ებოლას გავრცელება, შემდეგ ზიკასი, შიცის, ღორის გრიპის და ბოლოს კორონავირუსის. Მითების დეტექტორის დახმარებით გადავამოწმა ყველა ეს მითი. Შედეგად აღმოჩნდა, რომ არ არსებობს კვლევა, რომელიც ადასტურებს, რომ ხურმა კორონავირუს კლავს. ნიორს მართლა გააჩნია ანტიბაქტერიული თვისებები, თუმცა კორონავირუსისგან დაცვის მხრივ ნიორის მნიშვნელობაზე მეცნიერული დასაბუთება ან მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაცია არ არსებობს. Პირბადეს ფიზიკურად არ შეუძლია ადამიანის ნახშირორჟანგით ინტოქსიკაცია და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციით პირბადე ვირუსისგან დაცვის ერთ-ერთი საუკეთესო და ეფექტიანი საშუალებაა. Უკონტაქტო თერმომეტრის სხეულის ტემპერატურის გასაზომად ამ სხეულის ინფრაწითელ გამოსხივებას აფიქსირებს. Თვითონ კი არანაირ გამოსხივებას არ გამოსყოფს. Ხატი ხატია და ის ვირუსის ფარად ვერ გამოდგება. Ბანანი კი უბრალოდ ხილია. Coronavirus-ი ცოცხალი ორგანიზმებიდან, ცხოველებიდან გავრცელდა და რაიმე მტკიცებულება, რომ ის ბანანით ან სხვა საკვებით გადადის, ჯერ არ გამოვლენილა. Ყალბ ინფორმაციას შეუძლია ვირუსივით გავრცელება. Ზოგიერთი მედია კი სპეციალურად დეზინფორმაციის გავრცელებისთვის არის შექმნილი. BBC-ს თუ დავაყნობით, დეზინფორმაცია ასე ვრცელდება. Მაგალითად, რომელიმე სოციალური ქსელის 20 წევრიან ჯგუფში ყალბი ინფორმაცია თუ გაიგზავნა, გამზიარებელთა რიცხვი 5-მაგდება, 10-მაგდება და საბოლოოდ 3 მილიონ ადამიანამდე მიღწევა შეუძლია. Ძნელია მიხვდე, ვინ იყო პირველწყარო. Ეს შეიძლება იყოს მეგობრის მეგობარი ან მისი მეგობარი. Მაგალითად, სოციალურ ქსელში შესაძლოა მოვიკითხოთ ინფორმაცია, რომ ყოველდღიურად თბილი წყლის მიღება კორონავირუსის პრევენციის გზა. Ამის შესახებ არანაირი მეცნიერული მტკიცებულება არ არსებობს, თუმცა ჩემს გარშემო ვიცი ადამიანები, რომლებიც თბილ წყალს ყოველდღე მიირთმევენ. Ზოგ ქვეყანაში COVID-19-ის შესახებ დეზინფორმაცია უფრო გავლენიანია, ვიდრე ადგილობრივი მედია. BBC-ის ექსპერტების აზრით, ჭორებისა და კონსპირაციული თეორიების გავრცელების არაპირდაპირი ზიანი და ეფექტი უფრო დიდია, ვიდრე წარმოგვიდგენია. Iranში ალკოჰოლური ინტოქსიკაციით 796 ადამიანი გარდაიცვალა. Iranის ჯანდაცვის ორგანიზაციის მონაცემებზე დაყრდნობით, მიზეზი სოციალურ ქსელებში გავრცელებული დეზინფორმაცია იყო. Მაგალითისთვის, ისეთი განვითარებული ქვეყანა შეგვიძლია მოვიყვანოთ, როგორც ბრიტანეთია. BBC-ის ინფორმაციით, ბრიტანეთში 70 მობილურის ანძა იქნა დაზიანებული იმ მიზეზით, რომ ზოგიერთმა ადამიანმა დაიჯერა მითი, თითქოს 5G ტექნოლოგიას კავშირი აქვს ვირუსის გავრცელებასთან. საქართველოში კრემლის პროპაგანდა პანდემიისას კარგად მუშაობს და კიდევ ერთხელ აქტუალური გახდა ლუგარის ლაბორატორია. Შეიქმნა ახალი მითი, თითქოს კორონავირუსი ამ ლაბორატორიაში შეიქმნა. Რეალურად კი ლაბორატორიამ არაერთხელ ოფიციალურად გააჟღერა, რომ ეს ლაბორატორია კაცობრიობისთვის საშიშ ვირუსზე არ მუშაობს და იქაურობა ღიაა, როგორც ადგილობრივი, ასე უცხოური მედიისთვის. Საქართველოში ყალბი ამბების გამავრცელებლები ხშირად რელიგიური პირები არიან. Მითების დეტექტორის ინფორმაციას თუ დავაყნობით, ერთ-ერთ ტელეარხზე მამა კახაბერ კაპანაძე ამბობს, რომ PCR ტესტის ჩატარების შედეგად ადამიანები ცუდად გახდნენ და ამ ტესტების საშუალებით მათი ხელოვნურად დაინფიცირება მოხდა. Რა არის რეალობა? Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციის მიხედვით, PCR ტესტის პროცედურა ჯანმრთელობისთვის სახიფათო არ არის, რადგან ნაცხის ასაღები ჩხირით ტვინის გარსის და სისხლძარღვოვანი ბარიერის დაზიანება შეუძლებელია.
Infodemia, Hollywood's Chaitria. Cartel the photocatri filmidan Capitani, America, Irreli, Shuris, Mazziebelli. Romli Sapuzos, Amtkitsebnerum, Pilma, coronavirus, pandemia, it's in a sarmetola, that is Burma Daigera. Gadavamots Motrachteba Realurat. Amkatship head out and power gmirs. Holomisuk and Monishnulia, Ori Sareclamo billboardi. Romelis conspirologabism kitsabit, coronavirus is visualida, ludi coronas botlia. Realurat coronavirus is visualis natsuat spaghetti, barilas reclama. Martsnuki, Martlats ludis coronas botlia gamusahuli. Mexicuri ludis saheli, Martlats daimtua virusis sahelzodebas. Ramat Swatashuris coronas garidobze, dramatula dimokmeta. Infodemia Adamianshi itrops shish, discriminatias, marginalizatias. Erta detirats desinformatias upirispirdeba simartlea. Amdom Andros outsilebeliam taurobisa da jandatsis utrebebis tsori communicatia mosachleobastan. Anuk argat ganmartebuli informatsis gavtseleba. Სწორ კომუნიკაციაში ისიც იგულისხმება, თუ როგორ უნდა ესაუბრონ კომპეტენტური ინსტიტუციები მედიას. Ნომერ პირველი წესია, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაუპირისპირდეს პირიქით, ეთანამშრომლოს და გამოიყენოს მედია სიმართლის გავრცელებაში. Მხოლოდ ასე მოუგებთ პანდემიის დეზინფორმაციას.